კიდევ ერთხელ მოგესალმებით ეთერშია დღის თემა და საუბრობთ დღის მთავარ თემაზე. ქუჩაში გადანაცვლებული პოლიტიკური პროცესები, რიგარეში არჩევნების მოთხოვნა, აქციები და წყლის ჭავლი ცესკოსთან, რამაც შიდა პოლიტიკური პროცესები და ურთიერთბრალდებები კიდევ უფრო გაამწვავა. არჩევნებიდან 10 დღის შემდეგ დიალოგის დაწყება და კომპრომისული შეთანხმება ახლა მთავარი გზავნილია. ვინსად ხედავს შექმნილ მძიმე ვითარებაში გამოსავალს? არიან თუ არა მხარეები მოლაპარაკებათა მაგიდასთან დასაჯდომად? მზად და რა საკითხები შეიძლება იქცეს კონსულტაციის საგნად. იკისრებს თუ არა საერთაშორისო საზოგადოება კიდევ ერთხელ მედიატორის როლს და კიდევ ერთი მთავარი კითხვა, რა გეგმა აქვთ პანდემიის გამო ღამის საათებში გადაადგილებასთან დაკავშირებით დაწესებული შეზღუდვების ფონზე აქციის ორგანიზატორ პოლიტიკურ ძალებს. ამ თემაზე ვისაუბრებთ დღეს სტუმრებთან ერთად. ჩვენი სტუმრები იქნებიან ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი სერგი კაპანაძე და ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ირაკლი სესიაშვილი. ვიწყებთ საუბარს სერგი კაპანაძესთან. ბატონო სერგი, საღამო მშვიდობისა, მადლობა რომ გვერდთობით და მონაწილეობთ გადაცემაში. გესმით ბატონო სერგი, ჩემი ხმა? როგორც ჩანს, მცირე ტექნიკური შეფერხება და ჩვენ ვეცდებით, რომ ამ ესხარვეზი მალე გამოვასწოროთ. სერგი კაპანაძე სავარაუდოდ არ ესმის ჩვენი ხმა, კიდევ ერთხელ ვეცდებით მასთან დაკავშირებას. მანამდე კი ბატონო სერგი, გესმით თუ არა ახლა ჩვენი ხმა? შესაბამისად ბრძანება, რომ თქვენ 10 საათი და 5 საათამდე შეგეზღუდოთ გამოხატვის და გადაადგილების ხელისუფლება არის უკანონო. გესმით ბატონო სერგი, ჩემი ხმა? აქვე დაგისვამთ პირველ შეკითხვას. გახდა უკვე დიახ, მე მესმის თქვენი ბატონო სერგი, თქვენ თუ გესმით ჩემი? მას შემდეგ არაფერი არ მესმის. ჩვენ კიდევ ერთხელ შევეცდებით სერგი კაპანაძესთან დაკავშირებას, თუმცა მანამდე მე შევეცდები, რომ ჟურნალისტის საშუალებით მაინც მივაწვდინო მას ჩემი ხმა და ჟურნალისტმა მოახდინოს იმ კითხვის ფორმულირება, რომელიც მე მაქვს მისი მისამართით. უკვე დადგა 10 საათი. აი როგორი არის ახლა ევროპული საქართველოს მთავარი გზავნილი, მათი მოწოდება მხარდამჭერთა მიმართ, ისინი რას მოუწოდებენ რომ დარჩნენ სახლებში და დარჩნენ აქციაზე თუ წავიდნენ? მაგრამ აქ შეიკრიბა ეს ხალხი, რომელთაც გონიათ დარწმუნებულები არიან, რომ ეს შეზღუდვა 10 საათის მერე კომენდანტის საათი არის უბრალოდ პოლიტიკური მოტივაციით მიღებული შეზღუდვა. იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ არ გვჯერა ჩვენ, რომ თურმე 10 საათის მერე გარეთ გამოსვლა რაიმენაირად ამცირებს კოვიდის გავრცელების საფრთხეს და არ გვჯერა ასევე არც იმის, რომ არჩევნების მერე დადგა თურმე მარტო საჭიროება ამ შეზღუდვის, მაშინ როდესაც საზოგადოება პროტესტი გამოთქვა გაყალბებული არჩევნების გამო. ამიტომ ჩვენ აქ ვართ, არ ვემორჩილებით ამ შეზღუდვას, არავის არ მოუწოდებთ რომ აქ მოვიდნენ, იმიტომ რომ ეს პასუხისმგებლობა ყველამ ინდივიდუალურად უნდა აიღოს, მაგრამ ჩვენ აქ ვართ და ამას არ დავემორჩილებით. ბატონო სერგი, შექმნილ ვითარებაში რომ გადავიდეთ უკვე გუშინდელ მოვლენებთან და ცესკოსთან განვითარებულ მოვლენებზე კითხავთ. რეალურად რა შეფასებას მისცემდით იმ პროცესებს, რაც განვითარდა პარლამენტის შემდგომ უკვე ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან? რომ არ ყოფილიყო ძალისმიერი, არ ესმის სერგი კაპანაძეს ჩემი ხმა, ჩვენ უკვე ჟურნალისტის ხელისუფლებამ მიიღოს ის პირობები, რომელიც ჩვენ მას წაუყენეთ. ანუ ეს არის ახალი არჩევნების ჩატარება, ეს არის ამ თემაზე დიალოგის დაწყება ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად, ოღონდ ბუნებრივია შეცვლილი წესებით, არა ჟვანიას მონაწილეობით, არა ამ ცესკოს მონაწილეობით და არა ამ წესებით, რომელშიც აშკარად ჩანს გაყალბება. მე შემეძლია ახლა მაგალითი მოგიყვანოთ კონკრეტული. ჩვენ იცით რომ მოვითხოვეთ 600-ზე მეტი უბანის გადათვლა. სხვადასხვა ოპოზიციურმა პარტიებმა და არასამთავრობოებმა ჯამში 1000-ზე მეტი უბნის გადათვლა მოვითხოვეთ. ჩვენ ყველა ეს საჩივარი დატოვეს განუხილველი, არ დააკმაყოფილეს. ოღონდ საჩვენებლად რამდენიმე უბანი მაინც გადათვალეს და დღეს ახლა აღმოჩნდა რომ 2 უბანი გადათვალეს, ერთგან 0 ხმა გვეწერა და თურმე 30 ქონია, ოღონდ ეს 30 ხმა დამალული ჰქონდათ სხვა კანდიდატის ბიულეტენებში და მეორეგან აღმოჩნდა რომ ელისაშვილსაც ასევე 20 რაღაცა ხმა დააკლეს და ისიც სხვაგან იყო დამალული. ანუ იქაც კი სადაც გახსნეს. ანუ არ გახსნეს 99% შემთხვევაში გახსნეს, იქაც კი აღმოჩნდა რომ ხმები აი ესე როგორ გითხრათ, აი ნაგლად ასე რომ ვთქვათ, იყო დამალული და ეხლა საუბარი იმაზე, რომ საჩვენები ამიტომ ჩატარდა და იყო სამართლიანი, არის უბრალოდ დაცინო საზოგადოების და ჩვენ არ ვაპირებთ რომ იყო დაცინული და არ ვაპირებთ რომ ვინმე მოგპაროს ასე ხმები. ამიტომ ვიბრძოლებთ ჩვენი ხმების, თქვენი ხმების და ყველა ადამიანის არჩევანის დასაცავად ბოლომდე.
ახლა შევეცდები რომ ჟურნალისტის საშუალებით დაუსვა სერგი კაპანაძე შეკითხვა პირველ რიგში მინდა რომ ცესკოსთან გუშინ განვითარებულ მოვლენებზე ვკითხო მას რომ არ ყოფილიყო ის ცალკეული ძალისმიერი ქმედებები ცალკეული აქტივისტების მხრიდან როგორებიც იყო ქვების როლა რკინის ჯებირის გარღვევის მცდელობა შეიძლებოდა თუ არა რომ პროცესების ესკალაცია და წყლის ჭავლის გამოყენებაც თავიდან ყოფილიყო აცილებული ამაზე თუ იღებენ ოპოზიციური ძალები პასუხისმგებლობას ბატონო სერგი კი, შემიძლია გიპასუხოთ, იქ გუშინ, მაშინ როდესაც გამოყენებული იქნა წყლის ჭავლი, არანაირი მცდელობა ცესკოში შეჭრის არ ყოფილა. ცესკოსთან ვინც დამყოფია იცის, რომ იქ არის აი ეს ჯებირი, თქვენ რო ამბობთ, რკინის ჯებირი, ეს სეტკა ეგრეთ წოდებული, ეს არის ჯებირი, რომელიც ყოფს ერთმანეთისგან გზას და პარკინგს, ანუ მანქანებს დასაყენებელ ადგილს. ჯებირი რომელიც ცესკოსთან არის ის სხვა ჯებირია იმ ჯებირთან არც მისულა ეს ხალხი ეს ადამიანები უბრალოდ შევიდნენ იქ და უნდათ რომ აი ამ პარკინგზე დამდგარიყვნენ იქ სადაც ყოველთვის ვატარებდით ხოლმე აქციებს მაგრამ 16-ში მახსოვს მაშინაც გაყავდა არჩევნები როგორ მასშტაბი ეს არის კომუნებრივია იქ ჰქონდა სწორედ აქცია აი იმ პარკინგზე და იქ აპირებდა ეს ხალხი მისვლას თან ეს იყო 40 ადამიანი რომლებიც წინასწარ მივიდნენ კადრები გავრცელდა ბატონო სერგი ისროდნენ იქ ქვებსაც რა თქმა უნდა ყველა არა მაგრამ ცალკეული აქტივისტების მხრიდან იყო ბატონო სერგი ჩვენ კადრები ვნახეთ და არ ვამბობთ ვიღაცის მოყოლილზე დაყრდნობით რომ იყო ქვების როლის ფაქტებიც თუმცა რა თქმა უნდა ყველას მხრიდან არა მე გულისხმობ აქტივისტთა ცალკეულ ჯგუფს რა თქმა უნდა იცით რა თუ კი რომელიმე აქტივისტი რაიმეს არ ღვევდა იქ მისული ადამიანი ხო მის წინააღმდეგ შეიძლება ყოფილიყო კანონიერი რაღაც ქმედება გამოყენებული ხო მაგრამ მასიურად ამ ადამიანებზე წყლის შესხმა ამ პირობებში და მე მთელი საღამოს განმავლობაში ესეთ ნერვოზულ მდგომარეობაში ყოფნა არის არანორმალური ამბავი. თორე მე იმას ვკარობ რომ მესერზე გადაბიჯება და მესერის მიწვენა და მესერზე შეტევა კარგი არის. კარგი არ არის, ოღონდ არანორმალური ვითარება არის, ხო? ეს ადამიანები ვინმეზე ძალადობდნენ, რომელიმე ადამიანზე ძალადობდნენ, ეს ადამიანები მართლა სადმე შეჭრას ცდილობდნენ? ეხო ტყუილია ჩვეულებრივი. ბატონო სერგი, აი დღეს მაგალითად ალეკო ელისაშვილმაც გაავრცელა განცხადება ერთ-ერთ ინტერვიუში თქვა ბატონო სერგი ალეკო ელისაშვილმაც კი თქვა რომ არ ყოფილიყო ის და ასევე ნიკამელია შეიძლებოდა რომ სისხლის ღვრაც კი მომხდარიყო იმდენად იყო უკვე სიტუაცია დაძაბული და იმდენად ჰქონდა უკვე ესკალაციას ადგილი კი ბატონო ოღონდ ეგ რა მართალია ოღონდ ეგ რომელ ეპიზოდზეა საუბარი ალეკო პირველ ეპიზოდზე კი არ საუბრობდა როცა წყალი იქნა გამოყენებული ეს ჭავლი იქნა მისხმული იმ 40 იქ მისულ მშვიდობიან მანიფესტაციაზე მაგაზე არ საუბრობდა ალეკო საუბრობდა მერე და ამ ქმედებამ ხელისუფლებისამ დაძაბა იქ მდგომარეობა და ჩვენ ყველა იქ ვიყავით იმისთვის რომ მერე აი მერე ახსენეთ ბატონო სერგი აი ზუსტად მერეზე კითხავთ უკვე მეორედ ნახევარი საათის განმავლობაში წყლის ჭავლის გამოყენების მეორე ფაქტზე კითხავთ აი თქვენ თქვით მერე ვუყურებდით ყველა პირდაპირ ეთერში რომ იყო სპეცრაზმი ცოცხალი ჯაჭვი ჰქონდათ გავლებული და ერთი ნაწილის მხრიდან აქციის ერთი მონაწილეთა ერთი ნაწილის მხრიდან ჰქონდა მცდელობა რომ გარკვეულწილად გაერღვიათ სპეცრაზმის ეს კორდონი და ამის შემდეგ მოხდა უკვე წყლის ჭავლის გამოყენება მეორედ მე ვგულისხმობ მეორე ფაქტს უგასავად კითხვა არის მის და ჟურნალისტი მეტყვის თავიდან იმიტომ რომ ცუდად არის ძალიან რთულია ასეთ პირობებში გავიმეორებ ჩემ შეკითხვას ანუ მეორე წყლის ჭავლის გამოყენების მეორე შემთხვევაზე კითხავთ რომ ცოცხალი ჯაჭვი ჰქონდა გავლებული სპეცრაზმს და დავინახეთ პირდაპირ ეთერის რეჟიმში რომ აქციის მონაწილეთა ერთმა ნაწილმა სცადა რომ მიწოლით გაერღვია სპეცრაზმი და ამის შემდეგ მოხდა წყლის ჭავლის უკვე მეორედ გამოყენება აი ამაზე თქვენი შეფასება როგორია ახლა წყლის ჭავლის მეორედ გამოყენებაზე ამბობ მათ ჰქონდა ცოცხალი ჯაჭვი გაკეთებული და სწორედ ამის შემდეგ მოხდა მეორედ წყლის ჭავლის გაშვება ამასთან დაკავშირებით აინტერესებს თქვენი კომენტარი როგორია კორდონის გარღვევის მცდელობა კიდე ერთხელ წეღარა მაგალითიც იყო მოყვანილი არა წეღარა მაგალითიც იყო მოყვანილი ის ეხებოდა პირველ შემთხვევას ხო პირველ შემთხვევაში არანაირი გამართლება არ არსებობს არც მეორე შემთხვევაში იქ იყო რამდენიმე გაბრაზებული ახალგაზრდა ოღონდ ისინი არაფერს არ უქმნიდნენ საფრთხეს კი ეჯაჯგურებოდნენ ასე ვთქვათ მესერს მაგრამ არავინ არ ცდილობდა არსად გადასვლას და არანაირი ძალის გამოყენებას და ჩვენ ვიდექით მათ შორის იქ და ჩვენ ანუ პოლიციის კორდონის წინ იყო ჩვენი კორდონი ვთქვათ ეს ადამიანები გაგვიჩერებია რომლებიც ბუნებრივად და სწორად აღშფოთებულები იყვნენ იმიტომ რომ
არაფრის გამო ტყუილად აი ამ სიცივეში შეასხეს ეს წყლის ჭავლი და ეგ დაძაბულობა გამოიწვია ხელისუფლების ქმედება და არა ოპოზიციის ქმედებამ და ალე კოლისაშვილის მაგალითი მოიყვანა და ნიკაბელიას და სხვა ლიდერების ვინც იქ იყვნენ. კი, იქ ადამიანები ვინც ვიყავით, მიხედავთ იმისა, რომ ჩვენს დავსვენდით, ყველაფერს ვცდილობდით, რომ ეს შეგვეჩერებია. ბატონო სერგი. იყო რაღაცა მე დაძაბულობა და გესმით ჩემი ხმა, ბატონო სერგი. რეაქცია იქ დაიშალა და დღეს გაგრძელდა აქ რუსთაველზე. ახლა მე მინდა უკვე დავსვა შეკითხვა ჩვენ ჟურნალისტებზე თავდასხმასთან დაკავშირებით, აი მაშინ ტელეფონით დაგისვამთ ბატონო სერგი. ჩვენ ჟურნალისტებზე თავდასხმაზე, იმიტომ რომ თქვენი პოლიტიკური ძალის ორი წარმომადგენლის მხრიდან ბოლო ერთ დღეში მოხდა თავდასხმა ჩვენ ჟურნალისტებზე. საზოგადოებრივი მაუწყებელი მე მინდა ხაზგასმით განვარტო მთელი ეს ამ პროცესებს დაწყებული არჩევნების დღიდან, მანამდე საარჩევნო აქტივობებს და საარჩევნო კამპანიას, შემდეგ უკვე აქციებს აშუქებს პირდაპირ ეთერის რეჟიმში. 24 საათის განმავლობაში მაყურებელს შეუძლია ჩართოს პირველი არხი და ნახოს რომ შუქდება ყველაფერი, თქვენი გამოსვლები, ლიდერების გამოსვლები, აქციები, არაფერი ხდება, ყველაფერი სრული სიზუსტით არის ასახული. ამის ფონზე, მაშინ როდესაც ჩვენ ვსვამთ კითხვებს, ფაქტებზე დამყარებულ კითხვებს, მაგალითად ისეც რომ ვინ იღებს პასუხისმგებლობას, როცა პანდემიის ფონზე აქციის მონაწილეებს მოუწოდებენ პოლიტიკური ლიდერების შეკრებისკენ. ვინ იღებს პასუხისმგებლობას მათი ჯანმრთელობის დაცვაზე, იქნება თუ არა რეგულაციები დაცული. ამ კითხვის პასუხად ჩვენ გვიწოდებენ ქართული ოცნების დანამატს. მეორე, ბატონმა გიგი უგულოვამ გუშინ ძალიან შეურაცხმყოფელი ეპითეტებით მიმართა და სუსის წარმომადგენელი უწოდა ჩვენს გადამღებ ჯგუფს და ჩვენ ჟურნალისტს, რომელმაც უბრალოდ კითხა თუ იქონდა თუ არა აქციის მონაწილეთა ერთი მხრიდან ამ რკინის ჯებირის გარღვევის მცდელობას. დღეს უკვე გიორგი კანდელაკი ამბობს, რომ გასაუქმებელია საზოგადოებრივი მაუწყებელი და ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში ისინი ამ საკითხზე უკვე დაიწყებენ მსჯელობას. ეს რამდენად არ არის ეს თავდასხმა საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტებზე, ადამიანებზე, რომლებიც აშუქებენ ყოველგვარი პოლიტიკური ძალებისგან თავისუფლად მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს. გავიგე, იცით რა არის, თქვენ ნუ გეწყინებათ თუ კონკრეტულ პოლიტიკოს არ მოეწონება მაგალითად სარედაქციო პოლიტიკა, რომელიც თქვენი გაქვთ. ეს ერთი, მეორე, თავდასხმა არ არის, არავინ ვინმე ხელი შეგიშალათ საქმიანობაში? მე მგონია არავის არ შეუშლია. არავის ბატონო სერგი დამეთანხმეთ, რომ ძალიან რთულია, როდესაც შეურაცხმყოფელი ეპითეტებით მოგმართავენ, სახელმწიფო უწყებასთან კავშირში გადადაშაულებენ და ამ ფონზე ასე დაძაბულ ვითარებაში მუშაობა. გავიგე, იცით რა არის? მესმის რომ რთულია, ოღონდ ამ ყველაფერს საფუძველი აქვს, ხო? მე არ მგონია რომ უსაფუძვლო იყოს ხშირად ეგ აი საფუძველი მაგათად გაშუქებაში ტონში და ასე შემდეგ, მაგრამ ამაში არ შემოდიო ეგ თქვენი უფლება. ბატონო სერგი, ჩვენ შეგვიძლია არ მოგვეწონა. მესმის რომ თქვენ შეიძლება არ მოგეწონოთ ბატონო სერგი, მაგრამ რომ არსებობს ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების დასკვნები, ასევე ეუთოოდირის დასკვნები, სადაც წერია რომ გაშუქების ტონი იყო ძირითადად ნეიტრალური და დაბალანსებული და ყველა სუბიექტს ჰქონდა არჩევნებამდე პერიოდში თავისი აქტივობების დემონსტრირების საშუალება პირველ არხზე. გავიგე, ეხლა მოდით გიპასუხებ, ხო? მე ვიცი შეფასებები საზოგადოებრივი მაუწყებლის რამდენიმე წლის წინ და ამ ბოლო პერიოდში და მინდა დაგარწმუნოთ და თქვენ რადგანაც ეხლა არასამთავრობოების შეფასებები მოიყვანეთ, აბა ერთი შეადარეთ ერთმანეთს, როდის უფრო იყო ნეიტრალური. მაგრამ ამაზე ეხლა რატომ დავთ ვერ გავიგე. ჩვენ გვაქვს უფლება რომ არ მოგწონდეს. კანდელაკსაც მეც სხვებსაც აქვს უფლება რომ მიაშლოს საზოგადოებრივი მაუწყებელი ამ ფორმით არ უნდა არსებობდეს და არ უნდა ვხარჯავდეთ რამდენი არის თქვენი ბიუჯეტი 70 მილიონს ისეთ ტელე არხზე, რომელსაც აქვს დაბალი რეიტინგი. ამ ეს უფლება გვაქვს. ოღონდ თქვენ ხო ჩვენს გამო პრობლემა არასოდეს არ შექმნიათ, ხო? თქვენ რა, როდესმე სადმე მიგვიწვიეთ დებატებზე და ჩვენ ყოველთვის გიწევთ ბატონო სერგი, ჩვენი ეთერი ყველა პოლიტიკური ძალისთვის არის ღია და თავისუფალი. თქვენ ნებისმიერ დროს გაქვთ საშუალება თქვენი პოზიცია დააფიქსიროთ. გასაგებია, ამიტომ მოდი მარტივად გეტყვით რა, თქვენ რო ამბობთ რომ რაღაცაში ხელი გეშლებათ, ეს არის არასწორი. ჩვენ შეიძლება არ გავაკრიტიკოთ ჟურნალისტი, მაგრამ არასოდეს უარი არ გვითქვამს კომენტარის უცება. იმედთანაც კი, რომელიც ჩვეულებრივ პროპაგანდისტულ ორგანოდ იქცა, არასოდეს უარს არ მომავთ არ ჩათვალზე და არ სტუდიაში, მაგრამ არ გვეპატიჟებიან უბრალოდ. ჩვენ ყოველთვის გეპატიჟებით, მე არ ვისაუბრებ ახლა კოლეგებზე. ბატონო სერგი, მაგრამ დამეთანხმეთ რომ არქის, სანდოობის პროცესს განსაზღვრავს სანდოობას, არა კონკრეტული პოლიტიკური ძალის მიმართ დამოკიდებული. კი ბატონო, გითხარით. ჩვენზე მაქვს სხვა პრეტენზია, პირდაპირ საზოგადოებრივი მაუწყებელი თუ ხართ, ჩაგეტარებიათ პოლიტიკური დებატები ერთხელ მაინც ყველა მნიშვნელოვან ძალას შორის. და ისე არის საერთაშორისო სტანდარტით დაფუძნებული დებატები.
ბატონო სერგი, ჩვენ კანონი არ დაგვირღვევია. რაც კანონში გვიწერია, ის ჩავატარეთ საერთაშორისო სტანდარტზე დაფუძნებული დებატები, ბატონო სერგი. და ერთი წამით არა უკაცრავად. კი, დებატები რომ უნდა ჩაატაროთ, ეგ იწერეთ, როგორ ჩაატარეთ. ქართული ოცნება ვისე დებატა გქონთ ამიხსნა, აბა მითხარით. გიორგი ვაშაძეს, არჩევნების წინ. გიორგი ვაშაძეს, სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერს. გავიგერო, გიორგი ვაშაძეს და რატო მარტო გიორგი ვაშაძეს და არ პარტნიორია ის. ევროპულ საქართველოს. ეს იყო კენჭისყრით გადანაწილებული, ასე განისაზღვრა რიგითობა, ბატონო სერგი. ქართული ოცნება ერთ წამი, რადგან ეხლა მაგზი წახოდეთ, მოდი მეც ვაცადეთ დამთავრება ჩემი აზრის რა. თქვენ გააკეთეთ აი ვითომ სამართლიანი რაღაც, რომლის შედეგადაც ძალიან დიდი კომფორტი შეექმნა ქართულ ოცნებას, რომელიც არ მოვიდა დებატებში. ერთ ძალას ედებატა მარტო და არა ყველაზე მთავარ პოლიტიკურ ძალებს. ხა გიორგი ვაშაძე არაფერი საწინააღმდეგო აქვს, ჩემი მეგობარია და პოლიტიკური პარტნიორია დღეს. ოღონ ამ არჩევნებში გავიდა მეოთხე თუ მეხუთე ადგილზე. გესმით? და ამიტომ თქვენ თუ გინდათ რომ მართლა შეგესრულებიათ ეგ როლი, მაგის უზრუნველყოფა მაინც შეგვიძლია, რადგან არქენით. ამიტომ ჩვენ თუ რამე არ მოგვეწოდება, მოდი მაგაზე ნუ კი გაბრაზდებით და თუ კი დაგვებრალეთ რომ ხელს გიშლით ჟურნალისტურ საქმიანობაში. არაფერი, მიიღეთ ეს კრიტიკა და იქნებ მე გაითვალისწინოთ. თუ არა, ისე ჩვენ არასოდეს ევროპულ საქართველოს სახელით ვამბობ ახლა. არც უარი გვითქვამს თქვენთან გადაცემაში მოსვლაზე, არც რამე კომენტარის მოცემაზე, მაგრამ თუ გონია რომ არ უნდა ვიხდეთ 70 მილიონიანს დაბალ რეიტინგია სახელმწიფო ტელევიზიაში, ამაზე ნუ გაგვიბრაზდებით. ეს თქვენი პოზიცია და შეგიძლიათ გქონდეთ, მაგრამ აქ საუბარია ფორმებზე, ბატონო სერგი, ძალიან მძიმე ფორმებით ხდება ამ ყველაფრის გამოხატვა და ძალიან მძიმე ბრალდებების მოსმენა უწევთ ბოლო დღეები ჩვენ ჟურნალისტებს. ბატონო სერგი, მთავარია, უბრალოდ სხვა თემაზე მინდა გადავიდე, უბრალოდ რეპლიკის საკეთ ვიტყვით, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის მიმართ ნდობას განსაზღვრავს არა ცალკეულ პოლიტიკურ ძალთა დამოკიდებულება ამა თუ იმ არხის მიმართ, არამედ საზოგადოებაში არსებული განწყობები. ბატონო სერგი, სად არის შექმნილ ვითარებაში გამოსავალი? დღეს სამა არასამთავრობო ორგანიზაციამ გავრცელა განცხადება და თქვა, რომ საჭიროა დაუყოვნებლივ პოლიტიკური დიალოგის დაწყება და მათ შორის საინტერესო იყო, მითითებული იყო ორი საკითხი, რომელიც მათი აზრით შეიძლება მოლაპარაკების საგნად იქცეს. პრობლემატური უბნების ხელახლა გადათვლა და სამართლიანი მეორე ტური. შეიძლება თუ არა, რომ ეს საკითხები იქცეს მოლაპარაკების საგნად თუ ქართულ ოცნებასთან დაიწყება ასეთი პოლიტიკური დიალოგი. კი, დღეს მართალი მზადდები, დღეს გამოქვეყნდა და მანამდეც ამ დღეების განმავლობაში ქვეყნდებოდა სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების დასკვნები, დღეს თუ არ ვწდები, ღია საზოგადოებამაც გამოქვეყნა უაღრესად კრიტიკული დასკვნა, იმას დაკავშირებით აწდებოდა არჩევნების დღეს. ეხლა შეეხება დიალოგს. დიალოგი ჩვენ მოვითხოვეთ გუში აქ მიტინგზე და თქვით რომ დიალოგის საგანი უნდა იყოს არჩევნების თავიდან ჩატარება, იმიტომ რომ ეს არჩევნები არის გაყალბებული. ეხლა გადათვლასაც შეეხება, წეგან მოვიყვანე მაგალითი და გავიმეორებ კიდევ ერთხელ რა. ჩვენ დავწერეთ ჯამში პოლიტიკურმა პარტიებმა და არასამთავრობოებმა 1000-ზე მეტ უბანზე საჩივარი, რომ ან გაუქმებულიყო, ან გადათვლილიყო. ყველაზე უარი გვითხრეს, რამდენიმე გახსნეს საჩვენებლად, რამდენიმე და აი ახლა დღევანდელი მაგალითი საბურთალოსი და დიდუბის. ერთგან ვიპოვეთ, რომ ევროპულ საქართველოს 0 ეწერა და 30 ხმა იყო და რომელიც იყო სხვაგან დამალული სხვა დასტაში და მეორეგან ელისაშვილს ეწერა ასევე რაღაც დაბალი და პლუს 20 რაღაცა ხმა ქონდა იმასაც დამალული. ანუ რაც გახსნეს, იქაც კი ჩანს. ბატონო სერგი, თუ ხელისუფლება წამოვა ამ დათმობაზე და იტყვის, რომ თუნდაც თქვენ მიერ მითითებული პრობლემატური 1000-მდე უბანი ხელახლა იყოს გადათვლილი. შეიძლება რომ მოხსნათ დღის წესრიგიდან რიგარეში არჩევნების ჩატარების მოთხოვნა. ოღონდ უარი გვითხრათ, ეხლა რაღაც გვიტყვის, უარი გვითხრეს მეთქი, არ გესმით? არა, ხომ შეიძლება პოლიტიკური დიალოგის ნაწილი გახდეს ეს მოთხოვნა? პრობლემატური უბნები. კი შეიძლება, ოღონდ უარი გვითხრეს მეთქი, დამთავრდა ეს პროცესი, ანუ ეგ ამბავი თუ უნდათ რომ გადათვლილი ყოფილიყო და გაუქმებული ყოფილიყო, რაც გასაუქმებელია, აქამდე უნდა გაეკეთებიათ. ჩვენ ყველა სამართლებრივი გზა დავიცავით. საოლქოშიც მოვითხოვეთ ამეთ გაუქმება და გადათვლა და უარი გვითხრეს. სასამართლოში წავედი და უარი გვითხრეს და ბოლოს გასაგებია ბატონო სერგი. ეხლა თეორიული მშენობა არის ამიტომ. ამ შეკითხვას აუცილებლად დავუსვამ ახლა ქართული ოცნების წარმომადგენელს. გასაგებია, აუცილებლად დავუსვამ ამ შეკითხვას ქართული ოცნების წარმომადგენელს. მითხარით, აი ეს კითხვა დაუსვით. კი, აუცილებლად. ბატონო სერგი. აუცილებლად ბოლოს შეკითხვა. ჩვენ რა გარანტია გვაქვს, რომ ჩვენ ასეც უარი გვითხრეს, სადაც გვაქვს კონკრეტული ფაქტები, რომ აკლდა ბიულეტენები, ან იყოს ზედმეტი ბიულეტენი. ის არ დაგვიკმაყოფილა სასამართლო და არ გახსნა. გასაგებია, ბატონო სერგი, ბოლოს შეკითხვა. გასაგებია და ბოლოს შეკითხვა არასამთავრობო ორგანიზაციების დღევანდელ განცხადებაში იყო კიდევ ერთი ფრაზა, რომ საჭიროა ორმხრივი კომპრომისი და ორმხრივი კომპრომისი გულისხმობს ორივე მხრიდან დათმობაზე წასვლას. თუ დაიწყო პოლიტიკური დიალოგი, რისი დათმობისთვის არის მზად ოპოზიციური გაერთიანება?
ჩვენ ნებისმიერ რამეზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ, თქო კიდე ერთხელ კარგად უნდა ესმოდეს ყველას, რომ პოზიცია თუ იქნება ქართული ოცნების, რომ იცით რა, ჩვენ არჩევნები მოვიპარეთ და ამიტომ გაგვიფორმეთ ეს გამარჯვება და მე სხვა რაღაცეებში დაგითმობ, ეგრე არ მოხდება ეს ამბავი. ამიტომ თავარი ამბავი არის, რომ მოპარული და გაყალბებული არჩევნები უნდა ჩატარდეს თავიდან და დანარჩენ რაღაცებზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ. მაგრამ ეგეთი მიდგომა არ გამოვიდა, იცი რა, მე ახლა ეს არ მომიგია, მაგრამ მოვიგე დავიწერე. თქვენ ახლა მოდი ამაზე დამეთანხმეთ და მე იქ რაღაცები შეიძლება დაგითმოთ. ეხლა რა სისულელია მაგაზე ვინ დათანხმდება, ხო? ამიტომ ჩვენი მოწოდება ეგ არის, რომ ეხლა შევიდეთ დიალოგში ხელახალ არჩევნებთან დაკავშირებით, ჩვენ პარტნიორებთან ერთად და იმედს ვიქონიებთ, რომ აი ამ პროტესტების ფონზე და პროტესტები გაგრძელდება, სანამ არ იქნება მიზანი მიღწეული, ამის ფონზე ვიღაცას მაინც ეყობა კეთილგონიერება აი ამ ივანიშვილის გარემოცვაში. მადლობა. არ ყოფნის ეს კეთილგონიერება, რომ დაარწმუნოს, რომ ეს არის ერთადერთი სწორი ნაბიჯი. თუ არა და ვიქნებით უმძიმეს პოლიტიკურ კრიზისში, როგორც მინიმუმ მივიღეთ ერთპარტიულ ჩრდილო კორეულ პარლამენტს. თუ უნდა ეს გზა ივანიშვილს, ამ გზას არასოდეს არ მოყვება კარგი მადლობა. იცოდნენ ეს. მადლობთ. სერგი კაპანაძე, ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი, პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს რუსთაველის გამზირიდან, სადაც როგორც ხედავთ, აქციის მონაწილეთა ერთი ნაწილი ისევ არის შეკრებილი.